რუსეთი დაინტერესებულია ურთიერთობების გაჯანსაღებით იმდენად, რამდენადაც ამისთვის მზად არის თბილისი, რომ ეს პროცესი წავიდეს წინ. თუ შეგიძლიათ მითხრათ, რისთვის არის მზად თბილისი? მე უსმინე ბატონ გიას, ჩვენ მეგობრები ვართ საკმაოდ დიდი ხნის. რაც შეეხება მის კომენტარებს, ნუ ეხლა ამაში რა თქმა უნდა იკითხება მისი პოზიციას, უფრო პარტიულ რაღაც კონიუნქტურას ვკითხულობ მე ამაში, ის თეზები რაც მან ჩამოაყალიბა, რა თქმა უნდა აბსოლუტურად მიუღებელი, გაუგებარია ესეთ ყველაფერი. ეხლა მე არ მინდა ბატონმა გიამ თავის თავზე მიიღოს სწორედ ის ისპირობნება, ვისაც მართლა გონიერებების, ასე ვთქვათ, ელემენტები გაცილებით მეტი გააჩნია ვიდრე და გამოცდილებაც ვიდრე სხვას მის, ასე ვთქვათ, პარტიულ გარემოცვაში. მისთვის რო ეკითხათ აზრი, შეიძლება თავიდან აგვეცილებია საერთოდ 2008 წლის ომი, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. მომდევნო წლებში ხო გახსოვს მისი განცხადებები, ფორმულა მზად ვართ რუსეთთან პირდაპირი დიალოგისათვის, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ თემაზე. ეს განცხადებები კეთდებოდა ნაციონალური მოძრაობის მიერ 2008, 9, 10, 11 წლებში. ხელმძღვანელები, პრეზიდენტი გამოდიოდა საპარლამენტო ასამბლეაზე, მოუწოდებდა რუსეთს, თხოვდა პირდაპირ დიალოგს. ვერ მიაღწიეს მათ ამის, იმიტომ რომ რუსეთი, ასე ვთქვათ, მაშინ კატეგორიულ ვარზე იყო მათთან დიალოგის დაწყებისა. ჩვენ შემდგომ დავიწყეთ დიალოგი. ეხლა რამდენად საჭიროა ეს დიალოგი პრაღაში, რუსეთთან პირდაპირი დიალოგი? მოდით მე ვუკითხავთ აზრს, დაეკითხეთ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, რომლებიც აქ არიან, ამერიკის საელჩო, ბრიტანეთის, ევროპული, ასე თქვა, ევროპელი ჩვენი კოლეგები. მათგან ხო არაერთგზის ხსმენია ჩვენ, რომ ისინი ამას თვლიან პრაგმატულ მიდგომად, რომ საქართველოს რუსეთთან კომუნიკაცია უნდა კონდეს, რომ არ არსებობს მსოფლიოში ქვეყანა, ვერ დამისახელებს ბატონი გია მსოფლიოში ერთ ქვეყანას, რომელსაც რუსეთთან პირდაპირი კომუნიკაცია არ გააჩნია. არ არის ასეთი რამე ბუნებაში. ვიმეორებ, რომ ამის შესახებ ჩვენ დასავლელ პარტნიორებს ხშირად გაუკეთებიათ განცხადება. ჩვენ მათთან მუდმივ კონსულტაციების რეჟიმში ვართ. თქვენ შეგიძლიათ მათ ეს კითხოთ, აბა რას ფიქრობენ ისინი? უნდა შევწყვიტოთ პირდაპირი საუბარი, კომუნიკაცია რუსეთთან თუ არ უნდა შევწყვიტოთ? რაოდენ შედეგიანია ეს სხვა საქმეა, რომელმა ქვეყანამ მიაღწია დიდ შედეგებს დღევანდელ რუსეთთან? აი კითხვას დავსვამ, რომელი მაგალითი მოუწოდოთ ან ნაციონალური მოძრაობისთვის, რომელი ქვეყნის ურთიერთობებია რუსეთთან, ასე ვთქვათ, მოდელი და რომელი უნდა გადმოვიღოთ და რითი უნდა ვეხმაროთ? თუმცა ბატონ ზურაბ, უკაცრავად უნდა ჩაგეჭრათ. მე მაინტერესებს რომ მოგვიტანა 2008 წელს ეს ეს კარგად გახსოვს. ხელისუფლების პოზიცია პრინციპში ის, რომ ორფრივი დიალოგი უნდა იყოს, უკაცრავად რომ ხმისაცდენა გვაქვს და თუ შეიძლება დავასრულებ ჩემს კითხვას, ის რომ ხელისუფლებას აქვს ორფრივი ფორმატი თქვენი ჩართულობით შექმნილი, ეს თავის დროზე აქვს ახსნილი, რატომ გააკეთა? გასაგებია კონკრეტული შედეგები, რაც სავაჭრო ტრანსპორტირების სფეროში, კულტურულ სფეროში, თუ კი ამ შედეგად ჩავთვლით, არსებობს თქვათ აი ამ ფორმატის მუშაობის შემდეგ? მაგრამ პარალელურად, როდესაც გაჩნდა აი ეს მიმოწერა, რამაც ოპოზიციის აზრით ძალიან უხერხულ მდგომარეობას ჩააყენა ქვეყნის საგარეო უწყება, პრემიერ-მინისტრი თავად პერსონალურად, თქვენთვის როგორი შესაფასებელია ამ ეტაპზე? ბატონო, რითი ჩააყენა? აი მოდით, იცით რა, როდესაც ადამიანს გადაბრუნებული აქვს ტვინი, ის ყველაფერს ალბათ გადაბრუნებულად კითხულობს და აღიქვამს. სად არის პრეზიდენტი პრემიერის მიმართვაში რაიმე ისეთი, რაც ეწინააღმდეგება ჩვენ სახელმწიფოებრივ ინტერესებს, ანდა ისეთი, რაც ახალია და ადრე არ თქმულა? აი მაგალითად, სად არის იქ მინიშნება იმის თავზე, რომ ჟენევის ფორმატის დაკნინება უნდა ვინმე? აი ნახეთ, ნახეთ, აი კონკრეტული ფრაზა პრემიერის წერილიდან, რომელიც მიიჩნევა ოპოზიციის მხრიდან მის კომპრომისად, უადგილო კომპრომისად ამ მომენტისთვის. მზად ვართ პირდაპირი დიალოგისთვის აფხაზებთან და ოსებთან და მისასალმებელი იქნებოდა ამ თვალსაზრისით რუსეთის მხარის რეალურად კონსტრუქციული მიდგომა. აი აქ, როდესაც
წლების მანძილზე ვსაუბრობ. ორმხრივ ურთიერთობებზეა საუბარი. De facto ხელისუფლებებთან, აქ თქვენი ოპოზიცია მიიჩნევს, რომ აქ უკვე საქართველო უკანიხევს თავისი ინტერესების დაცვის პროცესში. აგვიხსნათ ბატონ ზურაბ, რატომ არ არის ასე და რატომ ხდება ამ შემთხვევაში, რა ხდება საქართველოს სახელმწიფოსთვის, თქვათ, სარგებლიანი, თქვათ, შედეგის მოლოდინი. ვიმეორებ, რომ კრიტიკოსების კვალიფიკაციაზე მე პასუხს ვერ ვაგებ. Იქ არ წერია, რომ საქართველო მზადა აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან პირდაპირ დიალოგზე. Იქ წერია აფხაზებთან, ოსებთან, როგორც ხალხთან, როგორც საზოგადოებასთან, როგორც ჩვენს მოქალაქეებთან. პრინციპული სხვაობაა. Იქ სიტყვა არ არის ნათქვამი იმაზე, ან მინიშნება, რომ ჩვენ მათ მივიჩნევთ ამ რეგიონებს საერთაშორისო სამართლის სუბიექტად. რატო უნდა წაიკითხო ესე კვალიფიკაცია აკლი ამ ხალხსო? აფხაზებთან და ოსეთთან დიალოგზე მუშაობს ჩვენი მთავრობა, წინა მთავრობაც მუშაობდა ამაზე სულ, ხო? ეხლაც ოპოზიცია ჩართულია რაღაც ინიციატივებში, სადაც ნეიტრალური სტატუსით რაღაცა პროექტების განხორციელებაზე არის საუბარი. ჩვენ ამისთვის მზად ვიყავით, ვართ, არასდროს ვარ იარგვითქვამს. რუსეთის წინააღმდეგობა თუ იქნება და თუ ხელის შეშლა იქნება, ასე ვთქვათ, ხაზგასმული, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იქნება ამის განხორციელება. ახლა ჩვენ გულუბრყვილონი ხო არ ვართ, ბავშვები და ვიცით, რომ რუსეთს იქ ძალიან დიდი გავლენა აქვს. ამიტომ სწორედ ამაზე იყო მინიშნება და მითითება და ხაზგასმული, რომ აფხაზებზე, ოსებზე, როგორც ხალხზე, როგორც ადამიანებზე, როგორც საზოგადოებაზე საუბრობთ ჩვენ. რატო უნდა წაიკითხო ის? მე ვფიქრობ, რომ იციან პრინციპში, მაგრამ გათვლილია იმაზე, რომ ასე ვთქვათ, ვიღაცას. კარგით, მოდით იმ კითხვაზე იქნებ მიპასუხოთ ფინალისკენ, ბატონო. არაფერი ასეთი არ არის ნათქვამი. რისი მოლოდინი ჰქონდა საქართველოს ხელისუფლებას, როდესაც ამ წერილს წერდა? აი, დღეს როდესაც თუნდაც პარლამენტის თავმჯდომარეს ჰქონდა ასეთი ფრაზა, რომ ჩვენ ვერ მივიღეთ ისეთი პრაგმატული, ვთქვათ, გამოხმაურება რუსეთისგან, რომ როგორც ჩვენ ჰქონდა მათ მიმართ, რაღაცნაირად იმედ გაცრუებული კომენტარები იყო საქართველოს ხელისუფლების სხვადასხვა შტოს წარმომადგენლების მხრიდან. რა მოლოდინი არსებობდა? აი, რა უნდა მოეტანა ამ წერილს და რა ვერ მოიტანა? იცით რა, ეხლა ნუ ხო ვიცით რატომას მიწერა პრემიერმა ეს წერილი, არა? მაშინ რატომ მიწერა, ბატონო ზურაბ? ეს სხვა ბერკეტი გამოვიყენეთ. Ну, ახლა ეს ხო გასაგებია რატომაც მიწერა, ესე იგი, გამოვიყენეთ ყველა საერთაშორისო ბერკეტი დაწყებული გაეროს გენერალური მდივნიდან, ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ამაში ჩართული, ჩვენი დასავლელი პარტნიორები ყველანაირად ცდილობენ, რომ შედარი გადასცენ ოჯახს, რომ განთავისუფლდნენ ჩვენი მოქალაქეები. ამის შედეგად მართლა ჩვენი ორი მოქალაქე გუშინ წინ განთავისუფლდა, მაგრამ ბოლო ბერკეტი შეიძლება ის იყო, რომ პირადად მიგვემართა რუსეთის უმაღლესი ხელისუფლებისთვის და პრემიერმა გადადგა ეს ნაბიჯი. გადადგა, შეიძლება იცოდა კიდევაც, რომ ამას კრიტიკა მოყვება, მაგრამ არის აბსოლუტურად გასაგები, თუ რატომ გააკეთა მან ეს, არა? ეხლა რუსეთის საპასუხო მასში, რა ქვია, კომენტარში არის რაღაც მინიშნებები, რომ ისინი ემიჯნებიან ამ ტრაგიკულ ფაქტს და გამოთქვამენ წუხარებას. ჩვენთვის არ არის მნიშვნელობა იქ რა წერია, როგორ წერია. თავარი რისთვისაც ეს გაკეთდა ის, რომ უპირველესად და უმთავრეს ის არის, რომ ცხედარი დაუბრუნდეს ოჯახს, რაც შეიძლება სწრაფად. რუსეთი პასუხისგებლობას თავს ვერ არიდებს. ამჯერად ჩვენ კვლავ ველით, რომ სასწრაფოდ ოჯახს გადაეცეს ცხედარი. ეს არის სხვა თემები, რაც თქვენ იქ ასე ვთქვათ აღნიშნეთ. აი ხო პასუხობთ მე თქვენ, ძალიან უნდა მოინდომო, რომ იქ რაღაც სხვა მოიკითხო. ამოიკითხო ის, რომ ქართული მხარე რაღაც მინიშნებებს აკეთებს დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე. სად, რანაირად უნდა წაიკითხო? შეიძლება სრულად წაუკითხავთ ეს. ანდა ის, რომ ჟენევის დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე არ არის აქ ეჭვი. ბატონო ზურაბ, აქ საუბარია იმაზე, რომ რუსეთს ეძლევა შესაძლებლობა, რომ თქვას, რომ აი მართლაც მე არაფერ შუაში ვარ ამ კონფლიქტის პროცესში, არც შემდეგ, არც ახლა ვყოფილ ვარ. მხარეები თავად ამბობენ და საქართველოს პრემიერ-მინისტრი თავად ამბობს, რომ ოსეთია და აფხაზეთი მისი ვიზ
ვიზავი და არამე და ამას გამოიყენებს კოზირა. გაიმეორეს მათ თავისი თეზა, გამოიგაიმეორეს მათ თავისი თეზა, ეს მოსალოდნელიც იყო ალბათ. ამ გამოიორებით რა მოხდა? ჩამოიქცა ცის კამარა, მტყარმა აღმაიწყო სვლა. რა იყო ახლა ასეთი განსაკუთრებული ამ პასუხში, რა ჩვენ აქამდე არ მოგვისმენია? უბრალოდ ხომ შეიძლებოდა რომ კიდევ ერთხელ არ გაემეორებინათ ამის შესახებ საფუძველი არ მიეცა საქართველოს პრემიერ-მინისტრს მისთვის ამას გეუბნებათ ოპოზიციას ჟენევაშიც იმეორე. კი ბატონო, ბატონ ზურაბ, აი რა არის ამაში იმეორებ ახალი, რატომ გაუკვირდათ ასე რომ რუსეთი ამას ამბობს? ეს არის თავარი წინააღმდეგობა ჩვენსა და რუსეთ შორის, რომ ისინი აფხაზეთსა და ოსეთს მიიქცნევენ დამოუკიდებელ სახელმწიფოებად, ჩვენ ამას არ მივი, ასე არ არის არც ჩვენთვის და არც საერთაშორისო თანამეგობრობისთვის. ეს არის ხომ მთავარი პრობლემა ჩვენსა და რუსეთ შორის. ამ კომენტარში ამაზე მიანიშნა, რატომ უნდა დაინახო ამაში რაღაც ასე თქვათ ისეთი, რაც ქმნის ახალ რეალობას, რა ჩვენ გვაყენებს ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ეს ხო ძალიან უნდა მოინდომო ქულების ჩაწერა, პარტიული რაღაც ასე ვთქვათ ამოცანების მიღწევა და არა სახელმწიფოებრივი ინტერესები. აგი მოკლედ თქვენი ღრმა ხაზების გადალახვა ამაზე ჩვენ ეს ყველაფერი დავინახეთ. ამ კონკრეტულ მიმოწერას ამოცანად ჰქონდა, კონკრეტული საფუძველი ჰქონდა არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოცემის საკითხი და არანაირი მიღმა სხვა ინტერესი. ჩვენი მოქალაქეების განთავისუფლება. კი ბატონო, და არანაირი სხვა ინტერესი, რაიმე ფორმატის ცვლილების, რაიმე ახალი ფორმატის შექმნის ამ მიმოწერას. ფორმატის ცვლილების სურვილი არის გაძლიერების თვალსაზრისით. ჟენევის ფორმაზე საუბრობს რა პრემიერი, რომ მე მინდა პირადად ჩავერთო, რომ გაძლიერდეს ეს ფორმატი, რომ უფრო შედეგის მომტანი იყოს, რომ ამაღლდეს მისი ეფექტურობა. ამაში მე პირადად ჩავერთვებიო, კაცი ამბობს. რატო უნდა დაინახო ამაში ის, რომ გაუქმება უნდა ჟენევის ფორმატის და რაღაცით ჩაანაცვლო? აი ამას ვამბობ მე, რომ რაღაცაზე უნდა იყოს სურვილი იმისა, რომ წითელი ხაზები არ გადადახო. ამ დღეებში ჩვენ ეს დავინახეთ, ძალიან სამწუხაროა, განსაკუთრებით იმ ძალის წარმომადგენლებისგან, რომლებიც ხელისუფლებაში იყვნენ და საქართველოს უახლეს ისტორიაში მოხდა ერთ-ერთი უდიდესი კატასტროფა. დე ფაქტო დაიშალა ქვეყანა, დაუკარგეთ ტერიტორიები, დაუკარგეთ 100 მეტი სოფელი, დაუკარგეთ კონტროლი კოდორის ხეობაზე და ასე შემდეგ. როდესაც ასეთი გამოცდილება გაქვს, მაინდამაინც არ უნდა უყიჟინო მთავრობას, რომ გააკეთე ის, რასაც მე ვაკეთებდი და რასაც შენ აკეთებ არასწორია. ვიმეორებ, ჩვენ რასაც ვაკეთებთ ყველაფერს, გავდივართ ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, მასთან ჭიდრო კონსულტაციები გვაქვს. ამ დღეებში ჩვენა ჩვენ ჭიდრო კონსულტაციები და მათი მხრიდან ასეთი შეფასებები და ასეთი გადაბრუნებული ასე ვთქვათ რაღაცა ემოციები. მადლობა. ჩვენ არს მოგვისმენთ. მადლობა ზურაბ აბაშიძეს, პრემიერის სპეციალურ წარმომადგენელს რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში, რომელიც ერთვებოდა ამბებს ორზე. ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ საინტერესო თემები გელით: სიტი პარკის გასვლა დედაქალაქის სივრციდან, ასევე ქობულეთში გაჩეხილი ხეების თემას რომ დაგველოდეთ.